ახალგაზრდა ხელოვანების თვალით დანახული ყოველდღიურობა, ურთიერთობები და ისტორია ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტში კურსდამთავრებულები სადიპლომო ნამუშევრები წარმოადგინეს. მოეწყო მოკლემეტრაჟიანი მხატვრული და დოკუმენტური ფილმების ჩვენება. ნამუშევრების გადაღება სტუდენტებმა დაფინანსების გარეშე, მეგობრებისა და ოჯახის წევრების დახმარებით მოახერხეს. ახალგაზრდები სამომავლოდ საკუთარი ნამუშევრების გატანას საერთაშორისო და ადგილობრივ ფესტივალებზე გეგმავენ. მონაცვლეობა ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის თვითმმართველობის ორგანიზებით გაიმართა. პარადოქსია, რომ ერთ ფილმზე ვმუშაობდი 6 თვე, გადაღებები იყო ორი კვირის განმავლობაში, არის დოკუმენტური ფილმი, არის ჩემი სოფლის კულტურის სახლი. გავაკეთეთ უკვე შიდა დახურული ჩვენება სტუდენტებისათვის, სადაც სტუდენტებმა ვაჩვენეთ ერთმანეთის ფილმები ერთმანეთს, იმიტომ რომ დიპლომზე მუშაობის დროს არ გვქონდა დრო გაგვეცნო ერთმანეთის ფილმები და გვენახა ვინ რა ფილმი გადაიღო და გააკეთა. და ეხლა მოგვეცა საშუალება რომ გვეჩვენებინა ერთმანეთისთვის ჩვენივე ნაშრომები. დღეს იყო ჩვენი თანაუნივერსიტეტელების და ჩემი მეგობრების კინოჩვენება, რომელმაც დაიცვეს დიპლომი. ძალიან აღფრთოვანებული ვარ მათი ნამუშევრებით და წარმატებას ვუსურვებ მათ.